Such efforts will be carried on for the benefit of Georgia within its internationally recognized borders. The floor is yours. მოგესალმებით ისა, რომ საქართველოს და ნატოს შორის თანამშრომლობა დამატებულად და ინტენსიურად მიმდინარეობს. ხელს. მადლობა მინდა მოგახსენოთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი უმსხვილესი კონტრიბუტორია და ჩვენ 2014 წლის შემდეგაც არ შევწყვეტთ ამ ტანდემს. ჩვენი სამხედროები მოკავშირეების მხარდამხარ იბრძვიან ავღანეთში ყველაზე წების მშვიდობიანი დემოკრატიული გზის გზით გადაცემის პირველი შემთხვევა. ჩვენ მრავალ ფეხზე დასაყენებლად კვლავ მაღალია უმუშევრობის დონე. გრძელდება მრავალი რეფორმა სხვადასხვა სფეროში და რუსეთის მხარე. ჩვენი ტერიტორიების 20% დღემდე ოკუპირებულია. იაროსი. იგი განუხდელად და მტკიცედ ადგას ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას.